გილოცავთ ამ ძალიან ლამაზ დღესასწაულს, განსაკუთრებით მინდა მივულოცო ჩვენს მასპინძლებს, განსაკუთრებით მინდა მივულოცო უხუცესებს, ვინც ეს ტრადიცია შეინარჩუნა, გადმოგცა ჩვენ ახალთაობას და ჩვენს ვალდებული ვართ ეს ლამაზი ტრადიცია და ლამაზი ემოცია გადავცეთ ჩვენს პატარებს, მომავალთაობას. დღევანდელი დღე არის ზეიმი ერთიანობის, სიყვარულის, ერთიანი სულისკვეთების. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღევანდელი დღე არის ზეიმი ღვთისა და ბარის ერთობლიობის. ჩვენთვის ღვთის განვითარებას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა. რატომ? იმიტომ, რომ ძლიერი მთა ნიშნავს ძლიერ საქართველოს. და ამ სტრატეგიაში ღვთიანაჭარას აქვს განსაკუთრებული და უნიკალური როლი. თქვენ იცით, რომ ბევრი პროექტი ხორციელდება ამ მიმართულებით: ინფრასტრუქტურული ხასიათის ღვთისმიწოდების პროექტები, ადგილობრივი გზების რეაბილიტაცია, თუმცა ეს არ არის საკმარისი. ჩვენ გვჭირდება ისეთი პროექტები, რომელიც საშუალებას მოგცემს ღვთიანი აჭარა ვაქციოთ 4 სეზონიან კურორტად. და ამ თვალსაზრისით ჩვენ ენერგიას არ დავიშულებთ
როგორც იქნა დაადგა საშველი და დაიწყება მნიშვნელოვანი პროექტის რეალიზაცია, ეს არის ხუოზარზმის პროექტი, მოგეხსენებათ, რამხელა მნიშვნელობა აქვს ამ პროექტს ჩვენი ლამაზი მთიანი აჭარის განვითარებისთვის, მაგრამ ესეც არ იქნება საკმარისი. აუცილებელი არის, რომ ჩვენ განვახორციელოთ ყველა ის პროექტი, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ მთიანი აჭარა ვაქციოთ საქართველოს ტურისტული პოტენციალის ერთ-ერთ მთავარ მარგალიტად. მე მსურს კიდევ ერთხელ მოგილოცოთ დღევანდელი დღესასწაული, განსაკუთრებით მინდა მიულოცო ახალ დაქორწინებულებს, უსურვო მათ ბედნიერება, გამრავლება, ყველაფერი საუკეთესო. კიდევ ერთხელ გილოცავთ მეგობრებო შუამთობას, გისურვებთ წარმატებას, ღმერთი იყოს საქართველოს მფარველი. დიდი მადლობა. პირველ რიგში მსურს ეს ლამაზი დღესასწაული მიულოცოს უყველას. მინდა განსაკუთრებით მიულოცო ჩვენს მასპინძლებს, მინდა მიულოცო ჩვენს ბებიებს, ბაბუებს, ვინც ეს ლამაზი ტრადიცია შეგვინარჩუნა. დღევანდელი დღე ეს არის დღესასწაული და ეს არის ზემი სიყვარულის და ერთადგომის. ჩვენთვის მთას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა, ძლიერი მთა ნიშნავს ძლიერ საქართველოს. აქედან გამომდინარე მთიან აჭარას აქვს განსაკუთრებული როლი იმ სტრატეგიაში, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება, როგორც მოგეხსენებათ. მე მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებით საერთო მნიშვნელობის არის ახალი საავტომობილო გზა, რომლის მშენებლობაც დაიწყება. ეს არის ხულოზარზმა, ეს ჩვენ მოგვცემს უნიკალურ შანსს, რომ მთიანი აჭარა გადავაქციოთ 4 სეზონიან კურორტად. მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით კიდევ უფრო მეტი გვაქვს გასაკეთებელი. არსებობს გარკვეული ხარვეზები, ეს ეხება ელექტროენერგიით მომარაგებას, ჯერ კიდევ ინფრასტრუქტურული პროექტები არ არის დასრულებული, რომელმაც უნდა უზრუნველყოს 24 საათიან რეჟიმში წყლის მომარაგება. ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ახალგაზრდებს ქონდეთ თავიანთი პოტენციალის რეალიზაციის საშუალება თაში და განსაკუთრებით მთიან აჭარას გულისხმობ. იცით, რომ ჩვენ სპორტსმენებს აქვთ უნიკალური წარმატება, მათი დიდი ნაწილი სწორედ მთიანი აჭარიდან არის. განსაკუთრებით მინდა ჩვენი მოჭიდავეები გამოყო, აქედან გამომდინარე მივიღეთ გადაწყვეტილება და ძალიან კარგ და საინტერესო პროექტს გავაკეთებთ ამ მიმართულებითაც. რაც შეეხება კურორტ ბეშუმს, სამწუხაროდ კურორტ გოდედისგან განსხვავებით მას არ აქვს გენერალური განვითარების გეგმა. რა თქმა უნდა, ეს ხარვეზია და ამ ხარვესაც უმოკლეს ვადაში გამოვასწორებთ. კიდევ ერთხელ მსურს ყველას მიულოცო დღევანდელი დღე და გისურვოთ წარმატებები.